პირველი სამუშაო დღე განათლების მინისტრის რანგში დღესდილიდან ალექსანდრე ჯეჯელავამ საერთაშორისო სემინარი გახსნა, რომლის მიზანიც განათლების ხარისხის უზრუნველყოფის მიმართულებით იმ საკითხთა იდენტიფიცირება, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას აჭიროებს. მინისტრი ტექნოპარკში იმყოფებოდა, სადაც სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. ჯეჯელავამ ჟურნალისტებთან სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა და განმარტა, რომ უწყებაში საკადრო ცვლილებები არ იგეგმება. მინისტრი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებსაც შეეხო და პროცესებში ჩართვისთვის მზადყოფნა გამოთქვა. ჩვენ აუცილებლად ჩვენთან ხდებით, მეც აუცილებლად მივიღებ ამ პროცესში მონაწილეობას, თუმცა მე მომხრე ვარ იმისი, რომ ესეთი დისკუსიები და ესეთი აზრთა სხვადასხვაობები, ასე ვთქვათ, პრობლემად კი არ მოვნათლოთ, არამედ მოვნათლოთ როგორც ჯანსაღ პროცესად, რომელიც მიგვიყვანს, ასე ვთქვათ, უკეთეს შედეგამდე. მე დარწმუნებული ვარ, რომ უნივერსიტეტი ამ კრიზისიდან, ასე ვთქვათ, გამოვა უფრო გაძლიერებული, უფრო ერთიანი. ძირითადი აქცენტები იქნება როგორც სასკოლო განათლების განვითარების მიმართულებით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობაა, თუნდაც იგივე მასწავლებლების განვითარების კუთხით, თუნდაც იგივე ტექნოლოგიების გამოყენების სწავლების პროცესში. ჩვენ გვექნება პრეტენზია, რომ გავხდეთ რეგიონში მოწინავე მომწოდებელი, ასე ვთქვათ, უმაღლესი განათლების. საკადრო ცვლილებები უწყებაში არც იგეგმება, არც მოკლევადიან და არც გრძელვადიან პერიოდში.